მოგესალმებით. მოგლეთ, ჩვენ რომ მოდივართ ცხოვრებაში გარკვეულ ეტაპებზე, ჩვენ ინფორმაციის იმას განვიცდით, ხო? შემოტევას და აი ხო როგორ ლაგდება ეს ინფორმაცია ჩვენში, ჩვენ ვალაგებთ და სხვა გვილაგებს. მე ცხოვრების რაღაცა ის ფართოვდება, ჩდება მეგობრების წრე, მე რაღაცა კლასიკური მორალი შეიძლება დარღვევა მოხდეს, რაღაცაში წაგვწდეს ხელი, ვთქვათ, ერთმა პატარა პირველად რაღაცა მოიპაროს რა ვიღაციდან და რაღაც ესეთი იმით, მეორემ კიდე რაღაცა უფრო რაღაც ესეთი წამაზე მოჭდეს, მესამემ რაღაცა სექსუალური რაღაცების ხიფლში შევიდეს და გემოს გასინჯვები დაიწყოს ამ პროპაგანდის გამო. და როცა მე მესამე ეტაპზე მიდის ადამიანი და უკვე ხვდება გონება, რომ ძლიერი აქ მაგას და უკან რომ მოიხედა და აი ესეთი რაღაცეები, წარსული ცხოვრება მას დევნის თუ არა. მოკლედ, ქრისტიანი ქრისტეს რო შეხვდება, წარსული ცხოვრება თუ თავს იჩენს, იმას ქრისტე მიღებული აქვს. კითხვა არის ასე დასმული, ხო, ჩემს მიერ. მე ჩემ პასუხი ასეთია: ქრისტემდე ჩვენ გავდივართ ცხოვრების გარკვეულ პერიპეტიებს და ბევრ შეცდომებს უშვებთ. ერთ-ერთი შეცდომა არის ცხოვრების გამვლეტობისა ჩემი ნარკომანობას, არა ჩემი კონკრეტულად, ჩემი როგორც ადამიანისა, ხო? მე ადამიანს წარმოადგენა, თორე ზობაქრაძე ნარკომანი არასოდეს არ ყოფილა და არც არასოდეს გაუსინჯია წამალი. ჩემთვის არის უფრო სასმელი გასაგებია, მაგრამ არა მოშარაფე, არა ლოთი. ეს ჩვენს მაგიდის ატრიბუტი არის და სტუმართან ყელის გასასვლელი და მადის ოპერატივის გულისთვის მენიუში 100 გრამი ყოველთვის ამაქვს და არა თქვათ კარბიტი დასათრობად. ხო, ამის იქით მე არ ვეკარები არაფერს რა. ხლა რო გავდივართ და რაღაცა შემეშალა, ხო, ხარ უცებ ჩემი უტვინობით შემეშალა, ხო, და რაღაცა წავითამაშეთ ბავშვობაში, არ მაგონდება იყო რაღაც ესეთი რაღაცა სუროგატული ურთიერთობები გარკვეულ ასაკს ახასიათებს ასაკში ბავშვებს, 5 წლის, 3 წლის, ხო, შემოჩნევალი ვთქვათ ლატენტურ ფორმაში ანანიზმი, ვიჭები ერთად როწყანან და რაღაცა ერთმანეთს ეღლაბუცებიან, ეხუმრებიან. ესეთი რაღაცები ბანაკებში ყოფილა, რაც მე პიონერთა ხელმძღვანელის ნათესავი მყავდა ჩემი, მოუყოლი ეს ამბები. მაგრამ ეს ყველაფერი იყო სუროგატული ფორმით, ხუმრობა. აი ეს ახლა ეს რომ მე გადადის სუროგატული რეალიზმის თურ ფორმაში და მე ცხოვრების იმ ეტაპზე, რომელსაც ქრისტიანული ეტაპი ქვია, შედიხარ და თუ ეს აიყო გარკვეული მასშტაბით ცნობილი შენთვის, რა თქმა უნდა, მუდმივად გდევნის შენ იმის შიშით, რომ ვაიმე, ვინმე არ წამომცახოს. აა, შენ ხო რა ქრისტიანი ხარ, შენ ხო ესე ხარ, დაიჯერეთ, რომ ვინც ქრისტეს შეხვდება, სატანა აკეთებინებს მეორე ადამიანს, რომ გამხილოს, რომ შენ ხო წარსულში ნარკოტიკს იღებდი, შენ ხო წარსულში პარავდი, ან რაღაცა გაუკუღმართებული იმაში იყავი და მაიმუნობდი. აი ამას სატანა აკეთებს. თქვენ ქრისტესთან შეხვედრის დროს ეს მთლიანად მოხსნილია, რომ იცოდეთ ქრისტეს ვინ შეხვდება, ყველაფერი თქვენი წარსული, ავკაცობა, ავხორცობა, მაიმუნობა ჯვარზეა გატანილი. და თუ ამარ წენას გააფართოვებთ და თუ თქვენ წარსულში თქვენი ფიქრები მაინც მეტეს სატანიდან არის, არ მოწონს მათ, რომ თქვენის მიატოვეთ. ამიტომ არის უამრავი საშუალება, თუ ვინმე თავდასხმას გამოიყენებს სატანა და ვინმე მეგობარი შეხვდება, რომ ვიჯექი მაგალითად, მე ჩემი ისტორია ვიყავი იმ საკრებულებში, რომელსაც ქვია ძმაბიჭობა, პურიჭამა, მთელი ამბავი, სპორტი, რაღაცა და პირველ ეტაპზე და არც თუ ურიგოთ, ცნობილი ამბავია, არ აი უბანში შეგიძლიათ გადიდეთ, შემდეგ იკითხეთ. უბანში თუ პირველი არა, სამეულში შევდიოთ. ეს იყო დაცვითი მექანიზმი. ხო, ამისთვის საჭირო იყო უნდა ყოფილიყავი ყველგან, უნდა ყანწი დაგელია, გეკაკუნებია, თუ ვინმე ჩხუბს დაიწყებდა, უნდა გაგელახა სახალხოთ, ისე შენ ლიდერი არ იქნებ. ყველაფერი ეს გარკვეული იმით ჩამიტარებ. შესაბამისად, როცა ამ წერეში ყოფნა გახანგრძლივდა და პარალელზე მუშაობდი, ნელ-ნელა ამ წრის დაშორება დაიწყე. წამომძახეს ერთმაორად, მხოლოდ ისე რბილ ფორმებში, რომ ეშინოდათ: რა აღარ კადრულობ, რა ჩვენზე უკეთესი ხალხი ნახე, შენ ის არა ხარ, რომ ახლა ვლაპარაკობ ყანწებს სლიდი, ჩაფსმამდე რო ალევინებდი ხალხს, ის არა ვარ, ვიყავი. ის არა ვარ, უთხარ ერთზე. მე ახლა აღარავს ყანწ. არც ვაძალებ არავის მეთქი. ხო, მე წამომძახა, შენ არიყავი, რომ აძალებდი ადამიანებს, მართლაც ესე იყო, გამენწარებია ტიპები, დავლებ, ან შენც უნდა დავლებ და დაგასხამ თავზე. ხო, სანამ არ არწევდა და რო არწევდა, დავანებები თავს და აი გახარებული ვარ. ხო, და აი წამომძახა რა ტიპმა. და მე რო აყოლოდე ამას ესე, რომ ეს ერთ სიცხვილეთ და აი მე ხალ ათასაცინა ისა თქვი. მე ახლა ვარ ეგეთი? შენ აწმყოში მითხარი. ხო, და ესე იგი შენ მაბრუნებ წარსულში. მოდი, შენ გადმოდი ჩემ აწმყოში.
შენ შეგიძლია მიატოვო და გადმოხვე. Ну, ერთ ფორმით ერთმა გაიზიარა ეგ. მაგალითად, დააკანონა სახლში პატარა ჩიქით დალევა. დააკანონა დალევა ერთ ჩიქაში ბევრი სატრაგედიელი. მოწრუფე. ეს დააკანონა. გაუჭირდა კი. აი მომბაცა. ვიდრე ხო ხედავ არ ქსიამონებს ეს დალევა, ჟვაპი ღვინოს დალევა და თვალები გადმოყარაზე გაგდა და ახირად გიჟი ხარ და მუცელი ტყლაპატყლობით დადიხარ და ზუ ტუალეტში ზიხარ. ეს ახლა ნორმალურია მხოლოდ იმიტომ რომ კაცმა თქვას რავაშკაცია, ყანტი დაიკაკუნა თავზე. თელ ღამე რომ მე ათენებდა, ლახანკი წეწევით ავსებდა დედაშენი ტილოს გადებს. იმას ვეუნები იმ პიროვნებას, ვინც არის. ეს მეთქი კარგია, ჰა. და იმემა ხوارიციან. თელ ღამე როგორ ახარ? დედაშენს როგორ ათენებინებ? და არა გაგშნო, რატოს ვამ? არ შეიძლება რომ შენი გაიტანო. მოშორდი ეგეთ ხარახურა ხალხს, რად გინდა რომ იქ თავი გამოიჩინო? ეს გარკვეულ ეტაპში რო დარჩესა და მე და მე უკვე გადამოდე სამ ეტაპზე. ესე იგი, ამით იმის თქმა მინდა რომ ჩვენ წარსული თავს გვახსენებს კი? გვახსენებს ვიდრე ქრისტემთან. და გაურბე ვართ ამას, მაგრამ სად გაიქცევი შენ თავს? ამიტომ ქრისტესთან მისვლა იცით რატოა კარი? აი წმენდაში უნდა შემოუშვათ რომ მან ეს ყველაფერი თვითონ აიღო. თვითონ რო რათა მე გავეწმინდე. და ამ ხრივ ცოდვილი წარსული მე აღარა მაქვს. მე ხსერება შეიძლება თანდათან გაქრება. და დამიჯერეთ ესეა. თუ ამას გამოიყენებ მხოლოდ სალექციო საათებში დააუცხოვებ შენ ბიოგრაფიას და ძალიან ისე მიაწვდი ადამიანს ჭუის ასავლებლად. მაგრამ შენ ამით აღარ ახალ დაკომპლექსებული ვიღაცამ წამოგძახოს. მე რა რომ წამოძახეს, რამე გაიტანეს თავისი. რა პრობლემაა? ჩვენ როცა ქრისტესთან მივიდივართ, საზოგადოებაზე კი არ გავსწორდეთ. გასწორდეთ იესოს. შესაბამისად ქრისტიანი რომელიც ქრისტეს მიიღებს და თავისი წარსული თავს მაინც ახსენებს სამუშაოა ქრისტიანობაში. მეტი მედიტაცია ამ საკითხებზე. მეტი მასთან ურთიერთობა წერილების მეშვეობით და ის გააქრობს ამას და დაიჯერე რომ მან ეს წაიღო. შენ ხარ საზოგადოებაზე თუ წორდება ადამიანი, შენ ისევ გავლენის ქვეშ ხარ საზოგადოებაზე. შენ ხო ქრისტიანი ხარ. ის არის შენი ავტორიტეტი. და შესაბამისად ქრისტიანი ახლობლებისაც გამოგიგზავნის ღმერთი და უკვე ისინი აღარ და შენ წარსულზე არც დაცინვას დაიწყებენ, არც წარსულს გაგიხსენებენ და არც დაჭიდებათ შენ წარსული მოუყვევენ იმეს. რა საჭიროა? რადგითა? ეს რომ დღეს შენი მეგობარია, ხვალ შენი მტერი იქნება. ესე არ ხდება საქართველოს ყველანაირად ხო გასროლი ქვეყანა არის. იმიტომ ქრისტიანული არ არის. ამიტომ ჩვენ ვიწრო წრეში ვიძახით ამას. თუ ვინმეს თქვენთაგანს, თუ ვინმეს თქვენთაგანს აქვს ესეთი წარსული, ან ყოთ რაღაცა ჯერ კიდე საკითხავია რასაკეთებით და დარწმუნება ქვეყანა არ დაგინგრევიათ მაგრამ მაინც რაღაცა კომპლექსი ამას სარგებლობს სატანაიცი გამძაფრება მაგალითად ერთი რაღაცა ღრმად ჩაკჩათ მეხსიერებაში როგორ მოპარეთ დედას ფული საფულეთან სიტყვაზე ვიცახი მაგალით და სულ ეს სატანა იყენებს და გიშლის ხელს ქრისტე რა ქრისტიანი რა ქრისტიანი ხარ ჩვენ გახსოვს დედას რომ მოპარე გახსოვს და ბჭო არ ხდება ქრისტიანობაში შენი შემეცნების წინსვლა დამიჯერეთ იესო ქრისტემ ეს წაიღო. მე ჩემი აზრი არ არის. მე მჯერა ამის. ამიტომ მე ჩემი წარსულის არ მცხვენია. ჩემი წარსულის საერთოდ თუ დაჭირდება კაც მოუყვები თუ არა და რატო მოუყვე? რაჯანება თუნდა მაგას? რა საჭიროა? მე მოყოლის უამრავი ფორმები არსებობს. პირველი პირი, მეორე პირი, მესამე პირი, რაღაც ლიტერატურული ფორმა. ესეც უნდა ვიცოდეთ. საუბარი ხელოვნება არის. ლოგიკა არის. როგორ მოიმარჯვებთ? როდის უნდა ვთქვათ? ზოგჯერ თქმა ჯობს თუ ზოგჯერ უთქმელობა, ზოგჯერ თქმით დაშავდება თუ გაჩერება. აკი ეკლესიას ეს რემინისცენცია რუსთაველთან ხო? ჟამი დუმილისა, ჟამი ბუნობისა. ახალი რა თქვია რუსთაველს რამე? ეგ ბევრი რაღაცები არის. ვეფხისტყაოსანში ბიბლიური რემინისცენციებია ძალიან ბევრი. ხო? და სხვანაირ რაკურსზე და რითმაში მოწოდებული და რითმაში. თორე აღარ ღმერთს რამდენი სიბრძენი აქვს ნათქვამი კაცო. ჩვენ არ უკურდებთ ამას. მაგალითად ავთანდილის ლოცვა სამი სტროფი არის ხო? თითოეულში რამდენი ტაეპია? 4 ტაეპია. ავთანდილის ლოცვა მასიმე როცა იგი ტოვებს სახს და შერმატენს ან ანდერს წელს გადაცემს, იგი ლოცულობს. აი ეს ლოცვა ფსალმუნის გამოძახილია 90-ე ფსალმუნის. ხო, აგინ ესე დაალაგო ფსალმუნი. თუ ვინმე შედარებას მოახდენს, თვითონ დარწმუნდება. გადაშალეთ, ნახეთ, შეადარეთ და ტექსტები, რომელიც ვეფხისტყაოსანში შეგხვდებათ, აუცილებლად გაგიჩნდებათ ასოცია ბიბლიასთან და დაგიხარდებათ, რომ ბიბლია კარგად იცით და გაოცნებით, რომ ნათესაური მას პოეტურ ფორმაში როგორ ჩამოასხამს რუსთაველი და
მისი რიტმას მუსიკალობა შემოაქვს და როგორც ესთეტიკოსი თქვენ მაღალ საფეხურზე ატიხართ, რომ შეიგრძნეთ რიტმი და მუსიკა ამ პოეზიისა. და ეს არის უკვე თქვენი სულიერი სამყაროში კი და გაფართოება იმ უსაზღვრო საზღვრებისა. სულიერი საზღვარი არ არსებობს, უსაზღვროა. მატერიას აქვს საზღვარი, სული უსაზღვროა, მას საზღვარი არ აქვს, ვერ ჩაკეტავ. ეგ არის მაგარი, ხო? აქ ჩვენ ახლა ვართ 4 განზომილებაში, მაგრამ ამას გარდა არის განზომილებები, ხო? არის სავარაუდოდ 10-12 განზომილება, რომელიც ამ სამყაროში, აქ 4 განზომილებაში ვზივართ, ხო? 4 განზომილებიდან ნახეთ, მხატვრობა 2 განზომილებას ეყრდნობა, ფერწერა და მესამე არის ილუზია, პერსპექტივა, ის ქმნის სივრცის, სიღარნის განზომილებას, ხო? და ეს ალკე ხელოვნების თეორიაში ისწავლებ ეს და ეს შემოიტანეს მე, როცა ხელოვნების ისტორიაში ნოვატორობას რაღაცა ვსწავლობთ, როდის რა გაკეთდა და რით განსხვავდება თქვათ დაზგური ფერწერა თქვათ ფრესკისაგან და რა ელემენტები შემოიტანა აღორძინებამ ფერწერის ისტორიაში, როგორ გაჩნდა პერსპექტივა ჯერ კიდე ჯოტოსთან და ასე შემდეგ, ჰაერის რაღაცა სივრცის ილუზორული თქვათ მაზაჩოსთან და ასე შემდეგ, სინათლების კონტრასტულობა კარავაჯოსთან. ეს ყველაფერი ხელოვნების თეორია სწავლობს ამას, ესთეტიკა საერთო სახელწოდებით რო ქვია და საინტერესო არის. ჩვენ ახლა ამ განზომილებაში ჩაკეტილი ვართ და ამ განზომილებით რო აბსოლუტურად ვიაზროვნოთ, ეს არ არის სწორე. ამიტომ სული ამ 4 განზომილებაში არ ჩერდება. სული სხვა განზომილებაში არის და იქ რამდენია? შტაინერთან ძალიან ბევრი განზომილება არის, ხო? რამოდენიმე, 5-7 თუ 8. რუდოლფ შტაინერ თეოსოფი არის, ხო? გერმანელი წარმოშობით და თეოსოფიური სკოლის დამაარსებელი და საქართველოსი შემოყარეს მაგისი ისენი რა, მე თუ გითხავ სატანისტი ესე რა. სხვათა შორის არ მოიხიბლოთ გვარებით, მე რო იძახი ხოლმე. იმიტომ რომ ეს თავისი თეოსოფიური ინტერპრეტაციით ხილავს ბიბლიას და გადის მისტიკა დამკებში და ეგრე არ არის კაცო, ეს არ შეიძლება. ეს არის უკვე დარღვევა მოცემულობისა, რომ არაფერი არ დაამატო, არაფერი არ მოაკლო და არ არის საჭირო შენი აზრებით განავრცო ქრისტეს აზრები. ქრისტეს აზრები განავრცე. შენ მიმდევარი ხარ და არა, თქვათ, ლიდერი. მიმდევარი ხარ. მოიქცევის, რომ მიმდევარი ქრისტე იყოს შენი. შენ მიდიხარ და ის მოგდევს. სამწუხაროდ თანამედროვე ქრისტიანული ეკლესიები ქრისტე მისდევს ამათ. როდემთ ბოლოს და აცხრება იმ დაცხრომით აპოკალიფში როარ. ამიტომ წარსული ცხოვრება ჩვენ ახლა მისა გავლილი წუთისობელი არავის არ იქნება კაი წარსული. ფიქრები მაინც გვიქნებოდა სულელური. თუ რეალიზაცია ვერ მოახდინეთ, მაინც არა ვთქვათ, რომ კაი ტიპები ვართ. სეზონებში სულელური სეზონები გვექნებოდათ. თუ არ გვიმრუშია სიფხიზლეში, იცოცხლეთ სიზმარში, შეიძლება თამარ მეფე გიხმარიათ უხეშად რო თქვა. და ამიტომ ახლა ამით დაკომპლექსდეთ. არა, ქრისტესთან გაცნობის მერე ეს ქრისტემ დაგვაჯერა, რომ მეწავიღე ეს და გაწმინდავდი რა, ესე გამოყოფილი ხარ მამასთან ურთიერთობა ქრისტეს როგორც შუამდგომელისა შესაძლებელია და სული წმინდით ამ სიტყვების თლიანად აღება და ამ სიტყვებით ფორმირება ჩემი პიროვნებისა. ეს რეალობა არის და ამას უტევს სატანა, იმიტომ რომ ეს დაბორკილი არ არის. ნახეთ რა გააფთრებით უტევს ბოლო 30 წელიწადია, 50 წელიწადი, ხო? საიდან დაიწყო მათლა რო ავიღოთ, საიდან 60 წელიწადთან ავიღოთ, ხო? აი ეს აქ როგორ უტევს რა და როგორი, ესე იგი, მოდერნიზმი ხო არა იკმარეს? პოსტმოდერნიზმი, კლასიკური ლიბერალიზმი შეიცვალა თანამედროვე პოსტმოდერნული ლიბერალიზმით, რომელიც სრულიად განსხვავდება კლასიკურისაგან. და გარკვეული ეს ლექციაც დავდე, მე მგონი ხომ ბაუმეისტერი ძალიან საინტერესო, ვისაც უნდა თავის ცოდნის გაღრმავება და ხელი შეგიწყოს სხვა მოაზროვნეებმა, ხომ? ისინი ციგნებს ამუშავებენ, იმიტომ კი არა რომ გაკვეთილი მოგიყვნენ, რომ დაგეხმარონ წაკითხული ციგნის შესამეცნებლად. და ასეთი ინტელექტუალები მადლობა ღმერთს, რომ სოფლიოში არის. თუ ხო დავიღუპებით, ყველა ხوار იქნება ასეთი. და გვეხმარებიან, იმიტომ რომ ადამიანს პოტენციაში აქვს. აქვს შემეცნებისკენ სწრაფვა და მიმისვლა. რო არ შეგვეძლოს, ჩვენ იქნებოდით მაშინ მართლაც დაუწერელი დაფა, რომელსაც უნდა დაგვაწეროს სხვამ რაღაცები და იმის დაწერილი თვილაპარაკოთ. აი ახლა მასობრივი ცნობიერება რისგან განსხვავდება ინდივიდუალური ცნობიერებისა? მასობრივი ცნობიერებას აწერენ. ზომბირება ხდება, დაბომბვა ხდება, მე ასავის არფელი არ აქვს. ინდივიდუალური ცნობიერება არის კრიტიკულად მოაზროვნე ყველა მოვლენის, ყველა საგნისა და თვითმყოფადობა არის ასიამონურა. ეს არის საინტერესო. და მასას რო არ ემთხვევი და ამიტომ იმის შიშით რომ მასამ ქვები არ დაგაყაროს, იმის არ გეშინია რომ ღმერთმა უარყოს.
მასის გეშინია, რომელიც განწერულია ჯოჯოხეთისთვის და შენ ღმერთს არ გეშინია. ამიტომ ვიყოთ ღვთის მოშიში. როგორც უშან ყოფილა ბავშვობაში, მოშიში ღმრთისაი, ვით არცა იგი თქვით სიყრმიდან თვისთ, ასე განმარტავს, როგორც მან თქვა. პირველ რიგში, ვით არცა იგი თქვით სიყრმიდან თვისთ, იაკობ ცურტაველი ასე იძახის. მოშიში ყოფილა ბავშვობაში შუშანიკი და ადრე უთქვი ეს მის გამკვირებელ მწერალს, პირად მწერალს, არ ვიცი, კარის მწერალი იყო თუ კარის მღვდელი, მე არ ვიცი. საკარო მღვდელები საქართველოშიც არის, ხო, შიოლაშვილი არის ელიტარული იმის მღვდელი, იქ რიგითი ადამიანი ვერ შევა. დიდი პატივი არის წელიწადში ორჯერ რომ გამობრუნდება ან გამოასვენებენ და თქვენ ჯორცხენესვით ფეხზე რო დგეხართ და ბოლოს კალთას ემთხვევით და გონიათ, ახლა სულ დოლაცა და ბარაკაჩი გაგძვრებათ სული. ჰე, ამის უკან რო სატანა თქვენ ამას რო ძაინახავთ. ის თქვენ ესე იგი აი ვინც ქრისტიანი არ არის. ისენი ხედავენ რომ ამას მირონი გადმოდის, ნაკურთხი მღვდელები, ნაკურთხი მთელი საქართველოს ნაკურთხი არის და ქვეტექსტი რომ გადაკურთხვა არის, ამას კიდე რყურებენ. ამიტომ მოკლე შეჯამები თუ ასაზრით, კიდე ვიმუშაოთ ამ საკითხზე რომ თუ ჩვენ ცხოვრებაში თავს გვახსენებს ჩვენი სულელური განვლილი ცხოვრების რაღაც ეპიზოდები, ჩათვალეთ რომ ეს ქრისტიანი ჯვარზე აიღო და გიხაროთ. გიხაროდეთ რომ თქვენ გაწმენდაებული ხართ, გამართლებული ხართ და იმ დღიდან სხვა ცხოვრება დაიწყოთ, რა პრობლემაა? არ აიხედოთ უკან. არ გაიხედოთ, თორე იგივე მდგომარეობაში აღმოჩნდებით, ლოტის მეუღლე რო აღმოჩნდა. გაიხედა უკან და მარილი შეთათ იქცა. კარგი წინასახია და კარგი სიმბოლო, ხო? ლოტმა დაუჯერა და არ მეიხედა უკან. ბოლომდე გავიდა შვილებიც. მარტო ლოტის ცოლმა მეიხედა უკან. და მარილი შეთათ ცოლი აღარ ყავდა, ხედავთ? ასე რომ შემოკარგებულ თითოეულ ჩვენთან განსახლება მართლა როგორც აღნიშნე, ფიქრითაც შეიძლება სისულელები გვიფიქრია რომ ხალხიც დაგვიხოცია ფიქრა და გვინატრიერთი გაწყდეს და დაემხოს ყველაფერი. ესეც შეიძლება ამითაც ისარგებლოს სატანამ და არ მიგვაახლოვოს ღმერთთან და დაგვაჯეროს რომ ღმერთი იცი რა არის, თუ კაი ტიპი არ ახარ, რაღაცა კარგი თუ არა გაკარ მიიღებს. პირიქით, ღმერთი მაგ იმიტომ მიგუღა რომ არა ვართ კაი ტიპი. კაი ტიპი რო არა ვართ, იმიტომ გაეკრა ჯვარზე. გამოვლინების გულისთვის კი არ გაეკრა იესო ქრისტე, ჩემი ცოდვილი ბუნების გამორე როგორც რაღაც როგორც ქურდობის გულისთვის კი არ გაეკრა, ის ჩემი ცოდვილი ბუნებისა გამო გაეკრა. ცოდვილის ბუნებისა გამოვწოდა მე. და ეს ცოდვილი ბუნები გაიტანა ჯვარზე და მითხრა რომ აღარ არის პრობლემა შენსა და ღმერთს შორის. აღარ არის ერთი ადგილი სადაც მანდამაინც უნდა მიხვიდე და მუხლები გადაიტყო. გულში შემოვა სულიწმინდა, ოღონდ ჩვენ ამის ნება მიეცი. იმუშავოს მან სულიწმინდა. თუ ღმერთს არ შეუძლია, მას ხო არა აქვს საზღვრები და განზომილება, მიგის ხოისია. აი მაგალითად, 4 განზომილებაში ხორცშესხმული იესო ქრისტე რო იყო, დიდ დემონსტრებას არ ახდენ და თქვა დაერღვია ფიზიკური კანონები. ერთი ორი შემთხვევაა და ესეც როგორია, ნუ ბზანა ქარი ჩადგა, მე იქით წყალზე გაიარა, მაგრამ როცა უკვე აღდგა, თუ გახსოვთ, ის სულიერი აი მისი ყველაფერი ეს აღქმული იქნა მაყულების მიერ, გავიდა დაკეტილ კარებში. მას სხვა განზომილებიდან შემოვიდა ამ განზომილებში. ის აღარ ეკუთვნოდა ამ განზომილებას, რა უცნაურია, ხო? იგი სულიერი პიროვნება იყო სუმთლად და ის მატერიალური სხეული, რომელიც ცოდვისა გამო რისხვა დაატყდა და ჯვარზე გაეკრა, არ შეიძლებოდა იმ სხეულით მოსულიყო. ამიტომ საჭირო იყო ამის ტრანსფორმირება და აღდგომის შედეგად განახლებული სხეულით, განდიდებული სხეული, ისთვის უკვე დაბრკოლება კედელი აღარ იყო. ეს თუ არ დაიჯერეთ, რა ვიცი, რა ქრისტიანები ხა პირჯვრისტეთ, ვინ შესულა 60-ში აღხსენეთ ერთი რა. ქრისტიანობა გულის სოფხედელობაა, გულის, გონების, ნების. ნახეთ, გულით, გონებით და ნებით უნდა გიყვარდეს ღმერთს პირველი ცნება. რუსთაველიც ისახეთ, გული, გონება, გრძნობა სულ ერთმანეთზე და კიდეა. ერთი რომ მიდის, მას მეორე მიყვებო. ხედავთ როგორი ისა იმით არის ეს ავთანდილის ეუბნება, ხო, ეს მასმათი, მასმე როცა ქვაფშის დარილა ვერ დახვდებ თუ გახსოვთ, ხო? მართლაც აი სამი ერთმანეთზე და კიდეა. რომელს გააბატონებ? ტარილმა ნებელობა გააბატონა. ნებელობას მიყვა გული, ნებელობასა გონება. გონება ჩამორჩებოდა. ავთანდილი უფრო გონიერია. გონება აქვს. უფრო დამჭდარი არის, რაც ჩანს მის წერილებში, ანდერძში ჩანს, რომ მისი მსოფხებელობა, მისი პრიმატი გონებისა ნებაზე. ის არაფერს არ აკეთებს ემოციურად. ჭკუა დამჭდარი არის. რაციონალისტია მოკლედ. იქვემდებარებს ნებებს, მიხედავთ მაგრა უყარს თამარი და ეხა წარმოიდგინე თინათინი მაგ ლიტერატურაში თინათინი ქვია. მაგრა უყარს ხო ეს? მაგრამ მიხედავთ ამისა სიტყვა რომ ისა ტარიელს რომ რო გაისიგრძეგანა მისი გაჭირვება, არ დატოვა მარტოობაში და მე დაგეხმარები რა, ერთად მოვწებნოთ შენი შეყვარებული და
მართლაც მიჯნურსა მიჯნური შეებრალების. მიჯნურს მიჯნური შეებრალა. შეებრალა ხო დარიელი. ამიტომ დარიელმა რომ მოუყვა ეს ამბავი, ეს იმიტომ მოუყვა რომ წადი შენ მაინც გაბედნიერდიო, ვინც გამოგაგზავნა ჩემთან ამაბის გეტყვი კარგი ამას, მაგრამ მოყოლით, იმიტომ არ უყვებოდა არავის, რომ ამ მოყოლაში სიტანჯებოდა და მოყოლის პოროზში ბევრჯერ გული წავიდა და წალიც მიასხეს თუ გახსოვთ, ხომ? ხო, ცოტა გაზვიადებული ეს, გაზვიადებული, მაგრამ ფსიქოლოგიურად თუ მივდგეთ, ბევრ რამეს საინტერესოს დავინახავთ. ესე იგი, რატო არ ყვება ადამიანი მაგალითად თავის ცხოვრებას, რატო უჭირს? იმიტომ რომ მოყოლის პროცესში იტანჯება ის. ხო და როცა ქრისტესთან მიდიხარ, უკვე ის წარსული შენ აქ ტანჯავს. ეხლა მე ცოცხალი თავით არ მოყვებოდი ჩემი ცხოვრების განვლილი ბიოგრაფიებს, ამა და როგორ სვამდა და ვთქვათ რომ გავიქეცი საფლავზე ვიყავი, მაგრამ მე წარსული არ მახსენებს თავს. და არ მჩვენია ამის, ხო? ამიტომ მოყოლა არაქრისტიანს, ესე იგი, არ შეუძლია რა უნდა მოძებნოს, იმიტომ რომ იტანჯება მოყოლაში ის. და ტარელი იმიტომ არის, რომ არავის არ უყვება ამას. თვით ვერანაირი, აი ვერანაირი ზეწოლის ქვეშ რო იყო. ასმათი, მაინც არ თქმევინა არაფერი, თორე საქმე აქ დამთავრდებოდა. მოუყვებოდა ტარელსაც ყველაფერს და წავიდოდა. პირველი წყარო, ნახე, ახაც მაგრათ არის დაცული, რაც ქართველები არიცავენ. ყველაფერი ის ასმათმა. და როცა მარტო ფაფსაშინა დაიმარტო ხელა ავთანდილმა, ეუბნება მითხარი რა იმ კაცს, ხო? არ გეტყვიო, ვერ გეტყვიო. ვერაფერმა ვერ გაჭრა, ვერც მუქარა. მომკლავ რა პრობლემაა რო? არაფერი პრობლემა არ არისო. მე ვერ გეტყვი ამასო. ეს თვითონ უნდა გითხრას. ხედავთ? ბაზავს ვინმე ამას რომელიმე ქართველი რო იზახიან. რუსთაველი გენიოსია. მე შენ რა? ან ქართულ ლიტერატურაში რა ისწავლეს ასეთი რო არფილერ დაიტოვეს თავში. ყველაფერი როგორ გადაყარეს? სწორ ამ წიგნით უნდა ყველა ქართველს უკაკუნო თავში რა. და იგივე მდგომარეობაშია ბიბლიაც. ქრისტიანები ვართ. ჩვენ ქრისტიანები ვართ. ჯვარჩამოკიდებულები დადიან. და იცავენ ჰომოსექსუალისტებს. ვითომ ახლა რამე ესმოდეთ მაინც, ხო? ვერაფლით რომ ვერ ათქმევინა ამან. ადგა და ნახე თავის ისტორია მოუყვა. შეყარებული როგორი და აუ ეს შეეხო. და არც მოუყვა, უბრალოდ კარგი. გიშვამდგომლებ მაგასთან. კი არ მოუყვა. მე იმასთან გიშვამდგომლებ. ის და იმან და შენ იცოდეთ. ესეც გამარჯვებად ჩათვალა. ავთანდილმა და დაელოდა, დამალა და მოვიდა ტარიელი. აქ ქალი ძალიან ესეთი დიპლომატიას ხმარობს და შორიდან უულის ტარიელს. არ გეყოს მარტო ხეტიალი, რომდენი გინდა მარტო არ ჭირდება რომ ვინმე იახლო. მე რა სატარის კაცი რომელიც ამას გაისიგძეგანებს ჩემოს. რომ იყოს ასეთიო, როგორ იქნება მასთანო. უჰ, მაგარი რამე იქნება. ხო და არისო და ავთანდილი გამოიყვანა. აი მას მერე დიდი შესავლის მერე გაცნობა ეს გაახსენა ვინ იყო და მე ამანაც გაიხსენა რომ აა ხო რატო დავხოცე ხალხი რომ და მოუყვება ყველაფერს და დაიწყება თანარჩენი 5-6 თავი არის ტარელის ისტორია. ავთანდილი ამას აიღებს, მაგრამ ტარელი სანამ დაიწყებს ამას იცირაო მე ამას დავიწყებო, მაგრამ მოყოლის პროცესში მე ძალიან ცუდად ვიქნებიო რა, მაგრამ მე მინდა რომ შენ გაბედნიერდეო. თუ შენ ჩემი ამბავი გაგაბედნიერებს, შენ საყვარელს ეს წაუღე და იყავი თქვენ კარგად, ჯანდაბას ჩემი თავიო. და დაიწყებს მოყოლას. ამ მოყოლამ ისე იმოქმედა ავთანდილზე, რომ გადაწყვიტა, რომ ამასთან დარჩენილიყო და ეს დახმარებოდა და ეპოვნათ დაკარგული ამის სატრფო. ამიტომ პირობა ჩამოართვა მე წავალ ამ ამბავს მივიტან, იმიტომ რომ სამი წელი ელევა. და ახლა ისინი გლობატერილში იქნებიან და მართლაც სამ წელს ცოტა დააგვიანა და უკვე შავებში იყო შეღებილი ყველაფერი, ხო? გლოუდნენ. და როგორ გაუხარდათ რომ ეს დაბრუნდა. ხო დაპირდა ისეც, არ ვიცი რამდენად შეასრულებდა, ახლა ქართული ქალი ამას არ ასრულებს, რაც 90 ხრივს გარდა მე მგონი, ხო? რაც თინათინი დაპირდა წასულის დროს, რომ წადიო, გაიგეო იმის ამბავიო და მე როგორც დაუნჭნარი ვარდი კოკობი დაგხვდები ისეო. რომც არ მოხვიდე მე მაინც დაუნჭა. აი ესე დაგხვდებიო. არ აქვს მნიშვნელობა როდის მოხვალო. ამ იმედით წავიდა, ხო ეს ავთანდილი. ხო და ტარელმა რომ ეს მოუყვა, არ არსებობს რა ადამიანს გული შეეძრა, იცი? ხო, ამაგიტომა თქვა რუსთაველი როიზე, ხო მიჯნურსა მიჯნური შეებრალებს, ვინ არ ყოფილა მიჯნური, ვის არ სამხილის წვიდიან. ეს მართლაც ისეა და ამან გაუკო ამას. ყველანაირად და უთანაგრძნო თლიანად გაცდაში შევიდა. და აქ არის მეგობრობა. და აი მეგობარი, ოდეს კაცსა დაეჭიროს, მაშინ უნდა ძმა დათვისი. და ვინც მოყარეს არეძებს, იგი თავისა მტერია. როგორც ჩინა ქვაზე და წერიაო ესე წერია. Ну, სხვადასხვა თავებიდან ამოკრიფეს ახლა, ხო, მე რო ზეპირად გეუბნებით. აი რუსთაველი სწორედ ამით
თავის გმირს ამით ასაზრდოებს და წავა. მაგრამ სიტყვა დაიდო და მე მოვალო. აი თუ გიტყუო, მოგაღორო, ღმერთთან რისხვით გამეკითხოსო. აი დახეთ რა სიტყვებია. აი ღმერთი ჩაერთო. გამურიცხულია, მე წავალ, ამ ამბავს ჩავიტან და მე მოვდივარ. თან უკვე მოვდივარ, როგორ არ ვიცი, როდის დაუბრუნდები, ან ვიპოვით, ან არა, როგორია, წახვედი და წახვე. აი რატო არ უშვებს როსტევანი? იმიტომ რომ ეს არის თანამედროვე ინტერნეტ ხედართ თავარი რა. მოკლედ ჯარების სარდალი. ძალიან მამაცი კაცი არის და ტოვებს ყველაფერს და მიდის ათ ტყეღერეში ვიღაცა. როგორ გაუშვებდა ეს? ამიტომ გაიპარა. გაიპარა, მაგრამ იმდენი გონება აქვს, რომ ამ გაპარვით ტკივილს მიაყენებ და როსტევანს და ამიტომ შესაგონებელი წერილიც დაწერა, რომელსაც ანდერძი ქვიავდა. რატომ ანდერძი? იმიტომ რა გარანტია რომ არ მოკვდე. რა გარანტია სადმე დიხარ? წინ გელოდება ხიფათიანი გზა, არ ვიცით რა და როგორ დამთავრდება. ამიტომ ანდერძში ყველაფერია. ის რამგანა პირობა წასვლა, მერე როგორ ეუბნება როსტევანს, ხო, უყვება იმიდან რომ არასვიქ მწოდნა რასამარგებს ფილოსოფოს და ბრწნობისა. იმიტომ ვსწავლობთ რომ შევერწყათ, ხო, იმ ზესთა წყობის, აი ეს თეოლოგია ჩართო. მერე წაგიკითხავს სიყვარულსა, მოციქული რა გვარწერენო? და მოყავს ციტატა პერიფრაზირება არის თავისებური იმით, რომ სიყვარული აგვამაღლებს, ვით ეჟვანი ამას ჟღერენ. ხო და შენ ბრძენი კაცი, შენ გონიერი კაცი, ვერაფერი ვერ გაგაგებინე რა. სხვა უცოდინარი როგორ გავაგებინო უცოდინარსო? აი ამასაც კარგად ჩამოასხამს რუსთაველი პოეზიაში. ბრძენ კაცად წოდებული არის რუსთევანი ამის წერილში. და წაკითხვის პროცესში ხო ეს ესე ამოვნება კაციცი? შენ არ ჯერხარ უსწავლენი კაცნი, ვითა შევაჯერენ. ესე იგი, შენ არ გიჯერა, ნასწავლს და უსწავლელს რა გავაგებინო? და აყალიბებს მეგობრობას, აყალიბებს სიტყვას, მერე იძახის, ხო ხედავ? და უკვე სად გადის? რომ ვერ ვეცრუებ, ვერ გავტეხავს, ვერ ვეცრუებ, იმიტომ რომ გარდაცვლის დროს ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს და რა პირით უნდა წავდგე მე იმასთან? მერე აყალიბებს კაცის იმაზე, დაჟეს ესე გაი კაცი ლაჩარი ჯაბანი რითაჯობს დიაცსა ქსლისან ბეჭველსა. და მოყავს რომ აი შეშინებული კაცი რაღაცა სიკტილის როეშინია, თელი რიგი რაღაცა. ესეთი კაცი რა ზგავსო, რომ ამას ჯობია ისე ქალი რომელიც სახში აი რაღაცას ქსოვს. ამიტომ ჯობს სახელის ამოხეჭა ყოველსა მოსახეჭელსაო. რომელი სახელზეა ლაპარაკი, ხო? აი ღვთიური სახელი. და არა მიწერი. ხო. აქ ჩანს ამანდერში სწორედ კოსმოლოგია და თეოლოგია ავთანდილისა და შესაბამისად რუსთაველისა და იმ ეპოქისა, რომელიც ეპოქითაც ეს იყო. აი ყოველივე მას ხო სწავლობდნენ სკოლაში. აი რაღაცა ხომ უნდა დარჩეს სათანადო. აი მე რომ მაგალითად ბიბლია არ ვიცოდე, რუსთაველისა მართლაც განვახორციელებდი გარკვეულ რაღაცებს. მაგალითად სიტყვის დაცვა. მაგალითად არ დაპირდები კაც ისეთ რამეს, რომ არ შეუსრულო. რატო ისწრებს წინენა? რა საჭირო რაღაცეებს წინ და წინ თქმა? გაჯიუტება, რომ არ გადავდგები, მე აგრძელებ იმას და უცებ ევროპაში რომ გადავდგე ხი. ეს რაღაცა ძალიან გავრცელებული ცენია საქართველოში რა. სიტყვის უპატივცემულობა. და ერი ტრაბახობს რუსთაველის პოეზიით, ქართველობით, ქართული გენით და ამ ქართულ გენში. რამე კარგი თუ არის, რატო ვერ ხორცილდება ერთ მითხარით რა? თუ დარჩა ქართული გენი განუხორცელებელი. არა მგონია რამე განუხორცელებელი იყოს და თავსებით შესაძლებელია. თუ ვიქნებით ზუსტად ისეთივე, როგორიც გემერე მისდევს რაღაცას და პრინციპების გამტარებელი, აი მეგორო რა მაღალ რანგში აყავს რუსთაველს და ავთანდილის სახით, არიელის სახით. სამი ტიპაჟი სხვადასხვანაირი, ფრიდონი, ავთანდილი, ტარელი, ეს სამი ფსიქოტიპი არის. და როგორ ავსებენ ერთმანეთს. და აი ამ გაერთიანებით ქაჯეთის ციხე აღებულია და როგორც სამხედრო სტრატეგი თათმელი ტარიელის მოწონებული იქნა. არ დაიწყო ან ერთმა, ან მეორ ჩემი ჯობია ჩემ. ახსოვთ ალბათ ერთი აყალიბებს თავის იმას ბავშვობაში როგორ საბაგირო ემაზე გადიოდა, მე გადავალ საბაგიროზეო და ესე გაგიღებ ტკარებს ჩავავდო და ცირკში და იმაში ბავშვობაში შემეწლესო. რო თათმირობენ როგორ შევიდნენ იქა. მოისმინეს ერთის, მოისმინეს მეორის, მაგრამ ტარიელმა უთხრა არა, არეგების. არეგების პირველი მე ვარ ამ საქმეში, ამიტომ რომ დაინახავს ის ჩემი ვისთვისაც ამას ვაკეთებო და მე პირველი მაჩანჩალას მიყერლებს ექვსი რცხვილი არ იქნება თქვენ წინ და მე უკანო. ამიტომ მოდი ესე გავინაწილოთ და ერთდროულად შევუტიოთ. ეგონებათ ხალხფრავლობა და ამნებთ სიმცირის ჯარის გამოვლენ გარეთ, გამოვიტყუოთ და ნახეთ როგორ სამხედრო სტრატეგი ტარიელი აქ სწორი იყო და სამე მოიწონა. სწორედ ეს განახორციელეს მერე
რომელიც ფინალი გამარჯვებით დამთავრდა და არელმა სულ გადაუარა ყველას, ისე იყო გადარეული, რომ რო უყურებდნენ ბოლოს მოიკითხეს სტარელი, გვამების ხროვა რო იყო, ეს ალბათ ამის აკნარიაო რა, ესე ავიდა და მე ამთავრებს როსტაველი რომ გამოეშვა მთვარე გველსა. აი პოემაში არის ეთიკური ნორმები, პოემაში არის უფრო სონცროსობა, პოემაში არის მეგობრობის სიყვარული და ასევე ქალისა და მკაცის სიყვარული არის. ეს არის გარკულად ნეოპლატონიკურ სიმაღლეზე აყვანილი და რეალურად ეს შეიძლება ცოტა დასაცინი იყოს და ცოტა საღადაო ისეთი ახალგაზრდების მიმართ, როგორც გური და არის ბაჩო. მაგრამ ეს ესე არ არის. არის რაღაცა, რომელიც სასაცილო არ არის. არის მეგობრობა, არის სიყვარული, არის თავდადება. ეს ყველაფერი არის. და აი ეს მაფიქრებენი იმას, რომ რაღაც ადამიანში თუ თლად საქონელი არ არის ადამიანი, ეს მაინც არის. თუ ვერ ასრულებს ეს სხვა საკითხია, ესე იგი, როგორ შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ გავჩნდეთ მატერიისგან? აი როგორ შეიძლება მატერიისთვისება არის სული? მატერიისთვისება არ არის სული. მატერია უსულო რამ არის? და გამოსადეგი სულიერებისათვის და დედამიწაზე არის არსება, რომლის სინთეზირებას ახდენს სულისა და მატერიის ესეთი ადამიანია. ამიტომ ადამიანში წამყვანი სული არის და არა მატერია. და აზროვნები სულ ამას იკვლევდნენ, ხო, ფილოსოფია ამას სწავლობს, მატერია, იდეალიზმი და შემდეგ. ამიტომ ჩვენ როგორც სულიერი არსებანი, ჩვენ ღმერთმა გაგვაცოცხლა. ჩვენ ის მატერიალური სხეული, რომელიც მკვდარი სულის გამო სწოდავდა, რატო გვახსენდება თუ დაბადებულები ხართ? ამიტომ იფიქრეთ დაბადებას. მესამე თავი ხშირად წაიკითხეთ იოანე სახარების. გულდასმით და შეჩერებით, გააზრებით. მუხლი წაიკითხეთ, დაფიქრდით, გაიაზრეთ, ისე დაუბრუნდით. კითხვის პროცესი არის შემოქმედება. კითხვას არ უყვარს გადათვალიერება. კითხვას უყვარს ნელათ, აი ნუკმალუკმა, მუხლი და გაჩერდი, აბა რა გაიგე, გაიაზრე. მერე გააგრძელე, ისევ დაუბრუნდი. და აბა ნახავთ როგორ იმუშავებს ასეთ დროს სული წემი და თქვენში ისე უხილავთ, მეტი რა შეიძლება, ის არღვევს, საზღვრებს მატერიით, აი ამ განზომილებას დაარღვევს და თქვენში ეს შემოვა. ხო და სული წემით ხდება ჩვენი გამოსვლა სხეულიდან, რომელიც უმტკივნელო იქნება და ახალ რეალობაში გადავალთ, ახალ განზომილებაში, რომელსაც არაფრის კავშირი არ აქვს ამასთან. თუ ღმერთმა არ დართონება და არ შემოგიყვანა ისო, ხო, როგორც ვქვათ, დაინახეს მოსე და ილია, როგორ კონტაქტში შევიდნენ იესოსთან. ხო გახსოვთ? აი ფერცვალებს ეს ამბავი სახარებიდან და გადაერევნა ნამაზი ის პირველი სამეული, პეტრე, იაკობ და იოანე. გადაწყვეტეს კარვის აშენება, ხო, იქ სამი ერთი შენს მოფალვა დავრჩეთ, ა ილია და მოსე. ამიტომ ამაზე ცხადზე უცხადესია, რომ კონტაქტი მათ ღმერთთან ჰქონდათ და არა რომელღაც ნათესავებთან. მოსე თავის ნათესავებთან კი არისო ღმერთთან. ასე რომ იქითა ცხოვრება და აქითა ცხოვრების მედიატორი ღმერთია და როგორც იქითა ცხოვრებასთან კავშირი აქვს ღმერთს, ისე აქითა ცხოვრებაში ჩვენ როჩევით, ჩვენთანაც კავშირი აქვს. მარტო ამას აქვს კავშირი, ადამიანებს არა. თუ თვითონ იხმობს, გამოიხმობს და დაელაპარაკება. ისე არა. ასე რომ ეს ეკლესიები რო ბოდავენ ახლა გარდა მისტიციზმით რო გაჟღინთ ეს ქრისტიანობა და სპირიტუალიზმით, ეს დანაშაული არის. მაგრამ სატანა მუშაობს, იცით ხო? ეს რაც შეეხება ამ თემას, მაინც გახსენების თვალსაზრისით, მე მგონი მაინც გჭირდება ჩემ თავსაც შევაგონებ ამას. მე კიდე ვიფიქროთ კიდე მეტად და ვიაზროვნოთ. არაფერი არ არის იმაზე ძვირფასი, მაღალ იდეალებზე რო ფიქრობ და ხა გაუთავებლად თავში როგაქ ფეხაცმელი სადიყიდო და იმანის შუნამო იყიდა და მერამე შველება და თავში სვეს როგაქ, ე გაგამოძრავებს, რასაც გააბატონებ თავში, ისა გამოძრავებს. გააბატონებ სულელურ ვნებებს, აი წაგიყვანს და გადაგჩეხავს რა და ბოლოს რო შემოიწყავ, გვიანი იქნება თიძეკბენანი, გვიანი იქნება. ამიტომ რაც ვწოდეთ, ვწოდეთ და აწი ქრისტეს რო შეხვდებით, მოკარგებოდა. სანამ ცოცხალი ხართ, შანსი გაქვს ქრისტესთან შეხვედრისა. შანსი მეორე აღარ იქნება. სანამ ცოცხალი ხართ, ყოველთვის არის შანსი შეხვდეთ ქრისტეს. არ შეხვედრი ხართ, მერე შეხვდით. აქამდე არის ცნობდით, მერე გაიცანეთ. რა პრობლემაა ეს? რისი საშუალებით? არა შვამავალი ოფიციალური ეკლესიის, არა შვამავალი თაკომბალა ხალხის, ააგერ სული წმინდა ბიბლიით. საღვთო წერილში არის ინფორმაცია. შეიძლება. გიგისმენ. თქვენ ავთანდილის ლოცვა ახსენეთ, სულ სამი კუპლეტი არისო და პარალელურად მოიყვანეთ ფსალმუნთან. 90-ე ფსალმუნთი თუ არ მეშლება. და შენი სრული ყოველთ მომეძებნა და გავაჟღერო, წავიკითხო. ლოცვა ავთანდილისა.
ილოცავს, იტყვის, მაღალო ღმერთო ხმელთა და ცათაო, ზოგჯერ მომცემო პატიშთა, ზოგჯერ კეთილთა მზათაო, უცნაურო და უთქმელო, უფალო, უფლებათაო, მომეც დათმობა სურვილთა, ფლობელო გულის თქმათა, ღმერთო გიაჯები, რომელი ფლობ ქვენათ ზესა, შენ დახბადე მიჯნურობა, შემეწესად მისსა წესე, მე სოფელმან მომაშორვა უკეთესად შემსა მზესა, ნუ აღმოხფრი სიყვარულსა, მისგან ჩემთვის დანათესსა, ღმერთო მოწყალეო, არ ვინ მივის შენგან კიდე, შენგან ვითხოვ შეწერნასა, რაზომსაცა გზასა ვლიდე, ტერთა ძლევა, ზღვათა ღელვა, ღამით მავნე გამარიდე, თუ ღადავჩე გმსახურებდე, შენ და მსხვერპლსა შევსწირვიდე. და 90-ე ფსალმუნი. უზენაესი საფარქლოში დამკვიდრებული, ყოვლი შემთხვევის ჩილქვეშ ისვენებს. მე ტყუილფალს, ჩემი თავში საფარი და სიმაგრე ხარ, ჩემი ღმერთი ხარ, შენ გენდობი. რადგან ის და გიხსნის მონადირის ხაფანგიდან, მომაკვდინებელი ჭირისგან, თავის ბუმბულს გადაგაფარებს და მის ფრთებქვეშ ყოვებ თავშესაფარს. ფარი და ბურჯი იქნება მისი ჭეშმარიტება შენთვის. არ შეგაშინებს ღამის აშინელება, ის არის დღისით გაფრენილი, ბნელში მოარული შავი ჭირი და შუა დღის მომსვლელი უბედურება. დაეცემა შენს გვერდით ათასი და ათიათასი შენს მარცვლივ, შენ კი არ მოგიახლოვდება. მხოლოდ შენი თვალებით შეხედავ და დაინახავ ბოროტელთა საზღაურს. ვინაიდან უფალი გაიხადე თავში საფრად და შენ სამკვიდრო დაირჩიე უზენაესი, არ შეგემთხოვა სიავე და წყული ვერ მიეკარება შენს კარავს. რადგან თავის ანგელოზებს უბძანებს და გიცვან ყველა შენს გზაზე, ხელში აყვანილს გატარებენ, რომ ფეხი არ წამოხვრა ქვას. ლომსა და ასპიცს ფეხს დაადგან, ლომის ბოკვერსა და უჩხულს გათელავ. რადგან შემიყვარა, მეც გადავარჩენ. დავიცა, რადგან იცის ჩემი სახელი, მომიხმობს და მეც ვუპასუხებ, მასთან ვიქნები გასაჭირში. გამოვიხსნი და ვასახელებ, დღეთა ხანგრძლივობით გავაძღებ და გადარჩენას მოუვლენ ჩემსას. ძალიან ძნელი არ არის პარალელების გავლება. არ ვიცი, თუ თქვენ კარგად წაიგეთ ერთსადმეს, მიხვდებით, რატო რემინისცენცია რო უწოდე ამას. ნახეთ, აი როგორ ავთანდილი არის ეს სადმედის, როგორია რა შეხვდება და შემწეთს მას ღმერთი. ეს ფილოსოფიური, თეოლოგიური ღმერთი აღდა ბუნებრივია რუსთაველი, ახლა ნაკითხი კაცი იყო და ბიბლიაც იცოდა, იმიტომ რომ მან ბიბლიური პერსონაჟებიც ხვდება ბიბლიაში, რო იცოდეთ აბელი, ურია, ლევი და ასე შემდეგ. ასე რომ ეს 90-ე ფსალმუნიც საერთოდ იკითხება ისეთ მდგომარეობაში, როცა ადამიანი მგზავრობაში არის, საერთოდ ესე არის, ხო? თემობრივად ფსალმუნები დალაგებულია ისე, რომ სხვადასხვა ვითარებაში კითხულობს თვითმოსში კაცი და ეს არის ფსალმუნი 90-ე მგზავრობაში, რომელიც ადამიანი ახლა ვთქვათ ხომალდით მგზავრობს, თვითფრენავშია, სადაც ქვეყნიდან ქვეყანაში მიდის და არ იცის რა შეემთხვევა. და ეს ფსალმუნი როგორ არის დაწერილი, ხო? ამიტომ გავავლე პარალელი ავთანდილის როცოსთან. ასე რომ ეს საკითხებიც გავარკვიეთ. 90-ე ფსალმუნსაც მაინც გაგახსენეთ. რასაც თემობრივად ფსალმუნები საინტერესო არის, უბრალოდ ჩვენ ხო ფსალმუნებამდე ვერ მივედით, რომ გარკვეული თემობრივად დავალაგოთ, დავაჯგუფოთ და მერე ისე გავიაზროთ და პრაქტიკაში გამოვიყენოთ, ხო? როდის ავათ რო ხარ, რომელი ფსალმუნია ამისთვის, გაჭირვებაშია, როცა მეგობრებმა გიღალატეს რა. აი ეს რა კარგად არის რა განლაგებული. ასე რომ ჩვენ ისნებით რომ დავამთავრებთ ირემიას რაღაც ორი რაღა დაფუჩა სამი პარაგამ გოდებასაც მივაყოლებთ ძალიან მოკლე იმით გოდებას არ დაჭირდება მუხლი მუხლზე შეკუმშული ფორმით ხუთთავიანი არის გოდება ირემიას და დაინტერესო ამით დავამთავრებთ დიდ წინასწარმეტყველებს ესე იქნება დაგვრჩება მარტო ერთი ეზეკიელი და უნდა მაგასაც უნდა შევეჭიდოთ და დავამთავროთ დიდი წინასწარმეტყველები და მე როგორ ახალ თქმა შეუბერავთ თავიდან ბოლომდე როგორც პრაქტიკული ცხოვრებაში ძლიერი გამსვლელი ხედვა და ისტორიას ვეცნობთ. ძველი აღთქმის თანახმად, ისტორიასო ცოდვის ისტორიას ვსწავლობთ და ღმერთი ამ ცოდვას როგორ უყურებს და როგორ ექცევა. ძველი აღთქმის ისტორია აუცილებელია. ქართველი ერი თავის ისტორიას სწავლობს, ცოდვადაცემული ისტორიას და არც ისე რომ ცოდვილია და ეს არის გასაღებული როგორც მაგარი რამე და მითხომენდეს ბიბლია ხელში ქონდეს და შეჩერდე მარტო მათე წაიგითხო ისეც ალაგ-ალაგ თქვა რომ ბიბლია წაკითხული მაქვს, ეს არ არის სწორი. ვერაფერს ვერ გაიგებ მათეში თუ არ იცი ძველი აღთქმა. აი არ არსებობს ვინმე მომიყვანეთ კაცი რომელსაც მათეს სახარება წაიკითხა და მას არაფერი არ აქვს წაკითხულ ძველ აღთქმაში. დაუშვან კითხვას და მნახოთ მისი ტანჯვა მერე. ხო, ჩვენ ძველი აღთქმა თუ არ იცი
ეს მათე პირდაპირ დაწერილი არის ებრაელებისთვის. იმიტომ არის ყველაზე ბევრი ციტირება ძველი აღთქმიდან. და იოანეს კიდე რა უნდა გაიგოს კაცმა თუ თეოლოგიური განათლება არ აქვს, ხო ელემენტარული როგორ იცი ბიბლიური თეოლოგია, ბიბლია წაკითხული ესე იგი და არა ის ლიბერალი თეოლოგიის წიგნები. რადგან დიდი მისი აზროვნების დემონსტრირება გაიგოთ აზარტით თორე ისე გასაკაცნეს. ლაბარაკობ ბიბლია, ბიბლიის წაკითხვა. იოანე მანდაც ხო რა არის, რისთვის გაეკრა, რა გაეკრა, რას ლოცულობს იესო ქრისტე, ვინ არის? ხო მე-14, მე-15, მე-16, მე-17 თავები იოანეს ახარება. მე განსაკუთრებით პირველი თავი, პირდაპირ პირველი იოანეს პირველი და პირდაპირ წერია რა, რომ ეს ლოგოსი როგორ განსხეულდა და რომ ეს ღმერთია და რაზე კამათობენ მე ვერ გავიგე. ეს ის დაპირებული მესია არის, რომელიც ედენის ბაღში გახმაურდა და გააჟღერა ღმერთმა პირველ ადამიანების აწყლები ყურებ ჩამოყრილები რო ყურებენ და გაუბედურებულები, იმიტომ რომ მომენტალური სიკვდილი სულ ჩვენ არ ვიცით სულიერი სიკვდილი რა არის. ჩვენ გვაქვს მეტაფორული წარმოდგენა ამ სიტყვისა. მაგრამ სიკვდილი, სულიერი სიკვდილი განიცადა ორმა ადამიანმა, ადამმა და ევამ. ჩვენ ვიბადებით უკვდრები. უკვდრები ვიბადებით, ხო და ცოცხლდებით, როცა ქრისტეს ვხვდებით. ამიტომ სულიერად კვდება ის, ვინც ქრისტეს შორდება და ის იგრძნობს რა დაკარგა. მაგალითად, მაგის მაგალითი ახალ აღთქმაში, კარგად მიგვანიშნა იესომ. უძღების შვილი. ეს მეტაფორა, ილუსტრაცია იმისა, რასაც ლაპარაკობ. ესე იგი, მამასთან ურთიერთობა, ეს არის მასთან ურთიერთობა შვილის არის სულიერი სიცოცხლე და რო მოშორდა მას, იგი მოკვდა. და როგორც კი ამის გაცნობიერება ხდება ამ სიკვდილისა და ჭემუნვა სდევნის მას, გაცოცხლება იწყება მასთან შეხვედრის. ასევე ჩვენც ქრისტიანები, როცა ქრისტეს მივიღებთ, მერე მაგას დავშორდებით, იმიტომ რომ წუთისოფელს გავიტაცებს, დავივიწყებთ. აი ჩვენ ვიგრძნობთ კვდომას და შეგრცხვება, როცა ამას მერე გავიხსენებთ, იმიტომ რომ ვინც მოკვდა, იმანიცის რა იყო მიზეზი სიკვდილის, ამიტომ ადამი და ევასთვის პრობლემას არ წარმოადგენდა ღმერთის არსებობა. მათ იცოდნენ რომ მკვდრები იყვნენ და აი ესეც გაუგებარია ინტელექტუალურად. ესე იგი, რაც ნიშნავს სიკვდილი, თუ მოკვდა, როგორ გაიგეს რა? აი აქ მივდივართ უკვე ადამიანის ფსიქიკა, დავყოთ ისე როგორც ფროიდმა დაყო, ქვეცნობიერი, არაცნობიერი, ცნობიერი თუ რაღაცა პლასტებად სამ იმათ იმაში დავყოთ ხორციელი, მშვენიერი, სულიერი. აი ამაზეც ხო წიგნებია, მაგრამ მე თავს ვიკავებ ასეთი მეებისგან, ინტელექტუალური რაღაცა ჰიპოთეზებისგან და მივენდობი მას რა, რაღაცა წერია, მოკვდა, მოკვდა და რაღაცნაირად გამაგებინეს ღმერთი რას ნიშნავს ეს? რაც დაკარგე, აი რაიმე არ დაგიკარგიათ? ამ დაკარგვით გამოწვეული იყო ტკივილი იყო. ესე იგი გახსენებთ, რომ რაღაცაც რასაც ფლობდით, დაკარგეთ იგი თქვენ. ასევე ედემის ბაღში ადამ და ევამ ხო იცოდა რომ ღმერთთან იყო? რა დაკარგეს მათ? ღმერთთან ურთიერთობა. სიკვდილი ეგ არის. და აი ეს ესენი ელოდებოდნენ რა, როდის აღვთქებით, როდის გავცოცხლდებით. და ამას გადაცემდნენ შემდგომ თაობებს და მოусმინა ორმა შვილმა, მაგრამ შეისმინა რა მე? იმიტომ რომ ის კაენი განა არ აღიარებს რომ ღმერთი არის, მაგრამ მკვდარია და არ თვლის რომ იგი მკვდარია. იგი თვლის ცოცხალ არსებად თავს, ვინაიდან დაადის ლაპარაკობს ღმერთსაც იცნობს. მან არის ის რა არის სიკვდილი. აი აბელმა უფრო სწორად გაიგო ინფორმაცია და მან მკვდრად ჩათვალა თავისი თავი და ამის დასამოწმებელი ცერემონიალ რიტუალებს ატარებს და ელოდება რწმენით სისხლით გამოსყიდვას, რომელიც უნდა იყოს უმანკო და უბრალო, რომელიც არის ღმერთი. და ამის წინა სახეებია ძველი აღთქმა და ცერემონიალები და აი ახლა როცა რელიგია ქრისტიანობა ცერემონიალებში, რიტუალებშია, ეს უკვე სირცხვილია ღმერთსა, შეურაცხყოფას ვაყენებთ. ამიტომ მართლმადებულობა მოძველებული რელიგია არის, ძველი აღთქმიდან წამოღებული რაღაცა სისულელეებია და სულ დავიწყებულია გამოსყიდვის გეგმა რო შესრულებული არის. ამიტომ ეს აქციის ორგანიზაციაცაც, კაი მომგებიანი არის, თანამდებობა, ჭამე, ასმა, მუქთახორობა არის. რა ჯობია მათყოფნას და დაიწერე ბიბლია და რომელი ადგილიც კიდე მოუყევი ზღაპრად ამბიონიდან ბნელ მასას, რომელსაც არფილი არის ის და შენ გახარებული ბრუნდები სახში და ესე ყვავილები ცოშვის ბუჭულები რო დაყარე და საერთოდ ფეხებზე კიდიათ შენი რომელ ღუდელს არის რო გიждდება ან ცოლი და ან შვილი ამის ბოდო. ე ფული არ შეგონდეს სახში, ჯოხით გამოაგდებს ცოლი. კარგა ცხოვრობს ყველა მგვდელი, ხო ახლა ეჭვგეპარებათ მაგაში. ყოველ შემთხვევაში საარსებო იმეებისთვის არ გარბიან სამუშაოდ მათი ცოლები. არცერთი მგვდელის ცოლი არ მუშაობს ახლა ამერიკაში და ათენში მოხუცების მოსავლელად, იცი თუ არა? თუ არა და ერთმა ისეც გააკეთეს, მოჩვენებითაც მაინც გითხრას, რომ აი თუ არ მუშაობს. გაუშვებს კი რო არ გინდა.
ამიტომ იყვებებიან შვილები, შვიშვილი ყავთ, 6-6 ყავთ, 8-8 ყავთ და კარგად ახარ, აბა როგორ გინდა ჩემოკარგო, რა შეშე, ყავდეს ღმერთმა გაგიზარდო შვილები, ცოლები და რა ვიცი, მე გარამშურდეს. მოკლედ ამას ნუ გაასაღებ რა ქრისტიანობად, ნუ გაასაღებ. და ნუ გამოთაყვანე ისედაც გამოთაყვანებული ხალხი ხო? რა თქმა უნდა რელიგია გამოსათაყვანებელი, როგორც სეკულარული მსოფლმხედველობა გვათაყვანებს. ახლა ორ გამოთაყვანებას როგორ გაუძლებთ? ორთავიანები ხო არა ვართ არა? ერთავს ერთი ათაყვანებს მეორეს მეორე. მანდ დროებით კარგად იყავით.